Mite dialogi gine, thormen izli, panara anahit stelmashova. Romelis, orizvesti, chemi pandis, liras, khelshes hobi, kalbato ket thormen izan etas, bashu damovemanet, afan kalakida. Da, esaris, უკვე გახდა სახე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი სახე ტიპისი ბანდის. არაქიტი ძალიან დამაგებული ბავშვია, ძალიან საინტერესო ბავშვია, თავისი დიდი პოტენციით და უკვე მოგებული აქვს რამოდენიმე კონკურსი, ჯუნიორების კონკურსი. Უკვე ორჯერ მიიღო მონაწილეობა მიშერსონის ფონდის კონცერტებში პარიზში. ეხლა იგი მეცადინეობს თბილისში, ქალბატონ მარინა ლობჟანიძესთან ერთად, მუსიკალურ სასწავლებელში, მიქელაძის სახელობის მუსიკალურ სასწავლებელში. და დღეს ანაჰიტი წარმოგიდგენთ შემდეგ პროგრამას. ის შეასრულებს თქვენთვის სკარლატის სონატას, მიშერსონის ორ ეტუდს, და პროკოფიევის სტუნებას. ანაჰიტი, დღეს, I would like to introduce you, the small girl from 12 years old, from Ahalkalaki. She is the region, which is the Georgian region, but we have for the first time this opportunity to present this girl, and she is already very remarked by TBC Bank, and she has many success for international concert competitions, and she will play for you today, and she is a very interesting personality, so you will see.